Rahatçılık etiyor masavarlı otsiyatas ocak dağına durura oryatas oras otsda tamet isahlik idaziyanda sultanı durura bulu otsda oryatas sertlerim desas oplusam be urne osavar bulu. Stiki dazarla bulu rahatçı sartartalı suada suare diyonu biden muhalis ec grupe biçavi diren. Stiki şeder de biz ahmu praşi adrilo bulu masaklı bas oras istomari ekmareba. Androysa tuz radyon şi elektroenergiz mit o de ban adrilo bulu ağdıra. Telafsa da durcan suk estrolad mi et o de bardazi dat galip aralalurat rahatçı gubernatoriz randxada bitiliden akti ura dayet o daziyane bulu სახლების გადახურვაც. წინასწარი ინფორმაციით ზარალი 150 მილიონს აღწევს. ყველაზე დიდი ზარალი გურჯაანის რაიონის სოფელ ბაჩნაძეანს მიადრა. ადგილზე სამშენებლო კომპანიების მუშა ჯგუფებია მობილიზებული და სახურავების აღდგენითი სამუშაოები მიმდინარეობს. სოფლისთვის ტიტით მიყენებული ზარალის ოდენობა ამდრომდე დათვლილი არაა. შეთანხმებით ორი დღის წინ სეტყვამდა მოვარდელმა ღვარცოფმა რახეთის რეგიონში მოსავალი თითქმის სრულად გაანადგურა. თარიშხალმა სახურავი გადახადა სახლებს, ფესვებიანად ამობლიჯა ხეები და მანქანები მოიყოლა. მნიშვნელოვნად დაზიანდა ძველი სასაფლაოები. არ არის შუქი, არ არის წყალი, არ არის გაზი, ძალიან ძვირ პირობებში ვართ. ბალახის არ არის ეზოში. სახლიდან უკვე რა უნდა ვაჭამოთ? კი ახლა გვირიგებენ პესტიებს, მაგრამ რაღა რაღაში გამოგვადგება. მე მერსამდელებად არ მე მერსაც თუ იქნება რამე არ ვიცით, უკვე მოსავალი არაფერი არ არის, ყველაფერი წყალმაც აიღო. დავშით არ არაფრის წინაბარას. არაფერი აღარა გვაქვს საერთოდ, თუ გაანადგურა ყველაფერი. Şu aşkı 1000% არის ზარალი. 4 წლით აღარ ივარგებს ის არაფერი. Კიდე. Сахмарება რა? Არაფერი ჯერ მე რა ვიცი. Шамки მიკატები მოგცეს გუშინ და რა ჯერ ვერ მიხვალ, ნაკვეთამდე ვერ მიხვალ, რომ ის დააყენო. სარები სულ დანგრეულია, სულ არაფერი აღარ აბიაზეთ. ქალაქის დასუფთავება ის გრძელდება, ელექტროენერგია ფაქტიურად თელავში აღდგენილია და დღის მეორე ნახევარში ძირითად უბნებს მიეწოდება. გაზი აღდგენილია, გურჯაანის რაიონშიც ასევე აღდგენილია გაზი. წყალმომარაგება აქვს თელავს.